საქართველოს прокуратура უკრაინაში დაკავებული ყოფილი ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნის საექსტრადიციო პროცედურისათვის შემზადება. გიორგი სამუშია უკრაინაში საზღვრის უკანონო კვეთისთვისაა დაკავებული მაღალჩინოსანს ადამიანის გადაცება წამება ბრალდება ამისათვის ის ცოტა ხნით დაკავებული უკვე იყო თუმცა მოსამართლის გადაწყვეტილებით გაათავისუფლეს. ამის შემდეგ კი ის საზღვარგარეთ გავიდა და მასზე ძებნა გამოცხადდა. სისხლის სამართლის საქმის დეტალებზე და რას აცხადებენ უკრაინელი სამართალდამცველები თორნიკე კვერენჩხილაძე ისაუბრებს კიევიდან თორნიკე გისმენთ. Машем деграт, Георгий Самушиас, такая бы сейчас обгалсал, да, информация, о чем ты в втором табате видит снова бита, детали бы украинский генерал и прокуратура, скан, мой джот, тумса, с чержиробит верхер, теба, убрал комментарий, аркет, теба, ам тема, за сама говорит комментарий, бы актура, аркет, теба, тбилиши, та сакарту с прокуратура, шим, таур прокуратура, шим, бу бенром, Самушиа, такая бы буля, и цители циркуляри, ты дзеб не буда. Такая бы сейчас обгалсал, информация, акт, Самушиа, с оджахи, с еврепсац, упромет детал, сама бы сейчас обгалсал, чем репортаж, ты не шеит, лопт. Интерполис мир дзебнили шинаган сакмета саминистрос ყოფილი თანამშრომელი გიორგი სამუშია უკრაინელმა სამართალდამცველებმა ქალაქ ზაპოროჟიეში აეროპორტში საზღვრის კვეთის დროს დააკავეს. Ადამიანის წამებისა და უკანონოდ თავისუფლების აღკვეთაში ბრალდებული სამუშიას დაკავების შესახებ ინფორმაცია საქართველოს прокуратурам უკრაინელი კოლეგებისგან მიიღო. Интерполис ეროვნულმა ცენტრალურმა ბიურომ მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ უკრაინის კომპეტენტური ორგანოების მიერ დაკავებულია საქართველოს ცენტრალური გიორგი სამუშია. Георгий Самушиас бралдедеба организовали группис мир Эльберт Коберизис тавсуфлес кану ахвата. Георгий Самушиа ყოფილი ხელისუფლების დროს სამეგრელოს ზემოსვანეთის სამხარეო სამმართველოს თანამშრომელი იყო. Прокуратурის ცნობით 2012 წლის 28 ივლისს მეგის ქარდავას დავალებით სამუშიამ სხვა პირებთან ერთად მოქალაქე ელბერტ კობერიძეს უკანონოდ აღუკვეთა თავისუფლება. ზუგდიდიდან თბილისში სამხედრო პოლიციაში გადაიყვანა და მისგან ტერორისტული აქტის მომზადების აღიარებას ითხოვდა. უცხების ცნობით კობერიძეს რამდენიმე საათი აწამებდნენ. მომხდარზე ბრალი სამუშიას წლის შემდეგ 2015 წელს წაუყენეს. 8 თვის შემდეგ კი მოსამართლე ხათუნა ხარჩილავამ დაკავებული 15000 ლარიანი გირაოთი გაათავისუფლა. პასპორტი და პირადობის დამადასტურებელი მოწმობა კი ჩამოართვა. სამუშიას ქვეყნის დატოვება აეკრძალა, თუმცა 2018 წლის იანვარში სერვისების განვითარების სააგენტოში ახალი პასპორტი აიღო და ქვეყანა დატოვა. შინაგან საქმეთა მინისტრი ახლა უკრაინის გადაწყვეტილებას ელის. Чемთვის დღეს გაურკვეველია როგორ მოხდა საერთოდ ის ამ ქვეყნის ფარგლებს გარეთ, თუმცა ვიცი რომ მას 9 თვიანი ვადა გაუვიდა შემდგომ განთავისუფლდა და ამას ჩვენ რა თქმა უნდა გავერკვევით და ის რაც მოხდა უკრაინაში არის სამართლებრივი პროცედურები რომელიც ჩვენი ინტერპოლის მოთხოვნით განახორციელა ჩვენმა უკრაინელმა კოლეგებმა. Прокуратурის ბრალდებებს სიცრუეს უწოდებენ დაკავებულის ოჯახის წევრები და ამბობენ, რომ მოტივი პოლიტიკურია, რადგან სამუშია უკრაინიდან საქართველოში დაბრუნებას გეგმავდა. იმყოფებოდა საფრანგეთში, რის გამო ჯანმრთელობის გამო წავიდა სამკურნალოდ. საფრანგეთიდან კიდე გადავიდა ბარსელონაში, ბარსელონიდან აპირებდა გადასვლას უკრაინაში, უკრაინაში დააკავეს იმის გამო, რომ საზღვრის კვეთაზე და იქ ჩავიდა იმის გამო, რომ თავის დაიდაშოს და ფინანსებინა ბილეთის თანხა და დაბრუნებულიყო საქართველოში. Национальный მოძრაობის ყოფილი ძალოვანი პარტიაში დღეს ვერ გაიხსენეს. Მოქმედ ხელისუფლებას კი ყოფილის გახსენება არ გასჭირვებია. ძალიან კარგია, რომ ესეთი ადამიანები, რომლებმაც უამრავი დანაშაული ჩაიძინეს ჩვენი მოქალაქეების წინაშე, აუცილებლად იქნებიან დაშლილი. სასამართლომ თავად შეუცვალა აღკვეთის ღონისძიება ამ ადამიანს გარკვეული ხნის წინ, რის გამოც მას მიეცა იმის საშუალება, რომ დაეტოვებინა საქართველოს საზღვრები. ვერ გეტყვით, რატომ მოხდა მისთვის აღკვეთი ღონისძიების შეცვლა. სამუშია ვინ არის და უკვე მეხუთე ჯერ მეკითხა. Წითელი ცირკულარით ძებნილი სამუშია მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერთა რიგებში ბოლოს მიმდინარე წლის თებერვალში ბელგიის ქალაქ ლიეშში დაპირისპირებისას გამოჩნდა. თუმცა როგორ მოახერხა მძიმე დანაშაულში ბრალდებულმა და პასპორტ ჩამორთმეულმა სამუშიამ ახალი დოკუმენტის აღება და საქართველოს დატოვება ამ შეკითხვით დღეს ყველა შესაბამის უწყებას მიუმართეთ. ჩვენ ეჭვებით ვერ მოქმედებთ, ჩვენ მოქმედებთ კანონმდებლობის შესაბამისად და გამომდინარე იქიდან რომ სასამართლომ განგვიცხადა რომ აღარ არსებობდა იმ მომენტისთვის არანაირი გარემოება ამ პიროვნებისთვის პასპორტის გაცემაზე რომ გვეთქვა უარი, ჩვენ გავეცით პასპორტი, სხვა შემთხვევაში ჩვენ დავარღვევდით საქართველოს კანონმდებლობას. გიორგი სამუშიამ სამოქალაქო რეესტრს მიაწოდა სრული ინფორმაცია რომ თითქოსდა მას დაკარგული ჰქონდა თავისი პასპორტი და პირადობის მოწმობა. Прокуратураში აცხადებენ რომ სამუშიას საქართველოში ექსტრადიციის თაობაზე უკრაინელ კოლეგებს
საერთაშორისო ხელშეკრულებები დადგენილ ვადებში მიმართავენ. Самушиас დაკავების შესახებ არაფერს ამბობენ არც უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტროში. Სავარაუდოდ დამატებითი დეტალები ამ ამბავზე უკვე გაირკვევა ხვალ, რადგან საქართველოს ოფიციალური სტრუქტურები მიმართავენ უკრაინულ მხარეს და მოითხოვენ სამუშიას ექსტრადირებას. Самушиас სისხლის სამართლის საქმეზე თორნიკე კვერენჩხილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.